ანწოთებში თელავის რაიონულ სასამართლოში კახეთის გუბერნატორის ყოფილი პირველი მოადგილის გიორგი სიბაშვილის საქმის განხილვა იწყება. სასამართლო მისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე იმსჯელებს. გამოძიება სიბაშვილს სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასა და გადამეტებაში, ასევე სახელმწიფო ქონების მართლსაწინააღმდეგო მითვისებისა და გაფლანგვის ფაქტებზე ედავება. ოფიციალური ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის რამდენიმე მუხლით მიმდინარეობს, რაც 11 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. წინასწარი ინფორმაციით სიბაშვილს ადვოკატი არ ყავს საოლქო პროკურატურა კი გუბერნატორის მოადგილისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით 50,000 ლარის გირაოს ოდენობის გირაოს შეფარდებას ითხოვს. გიორგი სიბაშვილი თავს დამნაშავედ არ ცნობს.